ყველაზე სკანდალური ეგრეთ წოდებული ციანიდის საქმის არსებითი განხილვა საქალაქო სასამართლოში დაახლოებით საათზე მეტია, რაც მიმდინარეობს მოსამართლემ პროკურატურის შუამდგომლობა არ დააკმაყოფილა და სხდომა არ დახურა. Პროცესზე ბრალდებულესაც მიეცა სიტყვის თქმის უფლება, ან ახალ აიგო თქმის რა განაცხადა ბრალდებულმა დეკანოზმა. Ყველაზე რეზონანსული ეგრეთ წოდებული ციანიდის საქმის განხილვა საქალაქო სასამართლოში დაახლოებით ერთი საათის წინ დაიწყო. ამ წუთებში მიმდინარეობს პროკურატურის შუამდგომლობის განხილვა. იმასთან დაკავშირებით სხდომა იქნება დახურული თუ ღია, ვინაიდან ბრალდების მხარის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ეგრეთ წოდებული ციანიდის საქმეში დევს ინტიმური ვიდეო მასალა, რომელიც შეეხება როგორც გიორგი მამალაძეს, ასევე მესამე პირსაც და შესაბამისად პროკურატურის წარმომადგენლები ამბობენ, რომ მოსამართლემ უნდა გაითვალისწინოს აღნიშნული არგუმენტები და უნდა დახუროს სხდომა, რათა დაიცვას სხვისი პირადი ცხოვრება. რაც შეეხება დაცვის მხარეს, ისინი კვლავ იმ პოზიციაზე არიან, რომ დეკანოზ გიორგი მამალაძეს დასამალი არაფერი არ აქვს, არსებობს აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი და შესაბამისად მათი კატეგორიული მოთხოვნაა, რომ ყველაზე სკანდალური საქმის არსებითი განხილვა იყოს ღია. აღსანიშნავია, რომ თავად დეკანოზ გიორგი მამალაძესაც მიეცა სიტყვის თქმის საშუალება პროცესის დაწყებისას, როდესაც მან მას მოსამართლემ მიმართა შეკითხვით, ხომ არ დარღვეულა მისი უფლებები მის დაკავებისას. ძალიან საინტერესო დეტალი გაიხსენა დეკანოზ გიორგი მამალაძემ. მან განაცხადა, რომ მისი დაკავება არ მომხდარა აეროპორტში, არამედ ის დააკავეს ავტომანქანაში, როდესაც მიდიოდა აეროპორტის მიმართულებით. გარდა ამისა, დეკანოზ გიორგი მამალაძე ამბობს, რომ მას არ მისცეს მის უფლებადამცველებთან დაკავშირების უფლება, რაც შეეხება ჩხრეკას კი მისი თქმით, მისი პროკურატურის წარმომადგენლების მხრიდან მისი ბარგის ჩხრეკა მოხდა უკვე პროკურატურის შენობაში. და გარდა ამისა, დეკანოზ გიორგი მამალაძემ აღნიშნა, რომ დაკავების პროცესში მას ეუბნებოდნენ სხვადასხვა ვერსიებს იმასთან დაკავშირებით, თუ ვისი მკვლელობის მომზადებას ედავებოდნენ. სხდომის დაწყებისას გააკეთეს კომენტარები როგორც ბრალდების, ასევე დაცვის მხარის წარმომადგენლებმა იმ საკითხთან დაკავშირებით. ყველაზე სკანდალური საქმის არსებითი განხილვა უნდა იყოს ღია თუ დახურული. პროკურატურამ თქვა, შესავალი სიტყვა დეტალურად ვისაუბრო, თუ როგორ გეგმავდა მკვლელობას ბრალდებული გიორგი მამალაძე, რა იყო მისი მოტივი და მიზანი. ჩვენ შესავალ სიტყვაში მოვახდენ იმ მტკიცებულებების დემონსტრირებას, რომელიც ნებისმიერ ნეიტრალურ ობიექტურ პირს დაარწმუნებს, რომ გიორგი მამალაძე გეგმავდა ანგარებით ადამიანის მკვლელობას. შესავალ სიტყვაში და ასევე არსებითი განხილვის დროს ჩვენ უნდა გამოვიკლოთ დეტალურად ყველა მტკიცებულება. შესაბამისად მიგვაჩნია, რომ კიდევ დღეს უნდა დავაყენოთ შუამდგომლობა შემდგომი სასამართლოს გამების დახურვის თაობას. ჩვენ განვიხილავთ მათ შორის ბრალდებულის პიროვნებასაც, მის პიროვნულ მახასიათებლებსაც, შესაძლებელი იყო თუ არა ასეთ პიროვნებას დაეგეგმა კონკრეტული პიროვნების მკვლელობა ანგარებით. შესაბამისად მისი პირადი ცხოვრება და მასთან დაკავშირებული ყველა ინფორმაცია მნიშვნელოვანი არის საქმისათვის ობიექტური ჭეშმარიტება რო დადგინდეს. ჩვენი პოზიცია კვლავ არის უცვლელი, ვინაიდან მიგვაჩნია, რომ სასამართლო უნდა იყოს აუცილებლად ღია, რათა მიეცეს როგორც ადგილობრივი ესე საერთაშორისო დამკვირვებლის უფლება, რათ მათ დაესწრონ და ჩაატარონ მონიტორინგი, რომლის ინტერესი ნამდვილად დიდი არის. რაც შეეხება უშუალოდ პროკურატურის პოზიციას, მე არ მიყვეს, რომ მათი კვლავ დახურვის სურვილი აქვს, ვინაიდან მათ დასამალი აქვს ძალიან ბევრი და ჩვენ გვინდა, რომ საზოგადოებამ გაიგოს სწორედ სასამართლოდან, თუ რისი დამალვა ცდილობენ დღემდე. Ყველაზე სკანდალური პროცესს ესწრება საპატრიარქოს იურისტი ედიშერ ქარჩავაც, რომელიც კვლავ იმ პოზიციაზეა, რომ საქმის განხილვა უნდა იყოს საჯარო და არ უნდა მოხდეს პროცესის დახურვა. ასევე პროცესს ესწრება დედა სიდონია, რომელიც იზიარებს საპატრიარქოს პოზიციას და ამბობს, რომ უნდა იყოს სასამართლო პროცესები ღია. გარდა ამისა, დედა სიდონია გამოეხმაურა ასევე პროკურატურის არგუმენტებს იმასთან დაკავშირებით, რომ საქმეში არსებობს პირადი ცხოვრების ამსახველი დეტალები, რომელიც დააზიანებს საპატრიარქოს იმიჯს. დედა სიდონია მიიჩნევს, რომ საპატრიარქოს იმიჯი არის უკვე დაზიანებული და შესაბამისად მისივე თქმით პროკურატურის არგუმენტები აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით არის აბსურდული. მე ამ შემთხვევაში მოგახსენეთ საქართველოს საპატრიარქოს პოზიცია, რომ უნდა მოხდეს საქმის ობიექტური განხილვა. აქედან გამომდინარე, მხარეთა პოზიციები წარმოაჩენს უკვე რამდენად იყო დასაბუთებული თუ დაუსაბუთებელი, რის შემდეგადაც შეგვეძლება გარკვეული ანალიზის გაკეთება. არის გარკვეული საკითხები, რომელთა განსაჯაროება, რა თქმა უნდა, შესაძლებელია ზიანის მომტანი იყოს. აქედან გამომდინარე, ჩვენ ყველანი კარგი იქნება, რომ ეს არგუმენტები ბოლომდე მოვისმინოთ და შემდგომ შევაფასოთ. მე ხარია, რომ მე ხარ დაეთქვა სასამართლო და ვინახულებ
მხარდაჭერა იქნება მისთვის. ფიქრობ, რომ რაც თუკი რამ უსიამოვნო იყო, ყველაფერი უკვე გასაჭაროდა. ხალხი საკმარისად ინერვიულა, კითხვები საკმარისი გაჩნდა. ეხლა ფიქრობ, რომ იმ დონეზე უნდა გასაჭაროდეს, რომ საზოგადოების ნაწილმა შეძლოს პასუხების გაცემა. მე კითხვის ვიტოვებდი, რა თქმა უნდა, მე აქ მოსული ვარ, იმიტომ რომ მას ქრისტიანული მხარდაჭერა გაუწია, თუმცა მე ხომ ავთვლო ყველაფერს ინფორმაციას. თვითონ მამა გერგისულია, რომ არ დაიხუროს. და ალბათ თვითონ უკეთიცის. ანუ ნაწილი ამბობს, რომ იმიტომ უნდა დაიხუროს, რომ საპატრიარქოს იმიჯია, იქ რაღაც შეიძლება ისეთი გაჟღერდეს, მაგრამ მამა გიორგი უკეთესად იცის ალბათ, რომ არაფერი საზიანო არ გახმაურდება. აღსანიშნავია, რომ მოსამართლემ არ დააკმაყოფილა პროკურატურის შუამდგომლობა იმ ნაწილში, რომ სხდომაზე შუამდგომლობების განხილვა ყოფილიყო დახურულ პროცესში და როგორც უკვე გითხარით, ამ წუთებში სწორედ ბრალდების მხარის შუამდგომლობის განხილვა მიმდინარეობს. იმასთან დაკავშირებით, სხდომა იქნება დახურული თუ ღია და ძალიან საინტერესოა, რა გადაწყვეტილებას მიიღებს უკვე მოსამართლე, იქნება თუ არა ყველაზე სკანდალური ეგრეთ წოდებული ციანიდის საქმის სასამართლო პროცესი ღია. მადლობა დეკანოზის. სასამართლოს პროცესის დეტალებით ანა ახალაია.